ბოთში უნდა ავაშენოთ ოლიმპიური სტანდარტების ბასეინი და სპორტული დარბაზი. ასევე ფოთში ვახორციელებთ წყალკანალიზაციის პროექტს. კომპანია, რომელიც აქ მუშაობდა, ვერ გაამართლა ჩვენი იმედები და მოგვიწია გაწყვეტა ამ კონტრაქტის და ასევე გეგმავთ რიონზე ახალი ხიდის მშენებლობას. ინვესტიცია იქნება 50 მილიონ ლარზე მეტი. ჩვენი მთავარი საზრუნავი არის აი აქედან რამდენიმე ათეულ კილომეტრში არის ტერიტორიები, რომლებზეც ის დღეს არის ოკუპირებული, სადაც ცხოვრობენ ჩვენი თანამოძმები, სადაც აუცილებლად უნდა დაუბრუნდეს. ბატონი ძერი, ბატონი გოშა, ბატონი მერი როტკინი, სტაზა ბატონი მერი იქნება სტატო ნახევარს. ძირფასო მეგობრებო, მე ბატონი რაკლისთან ერთად, ჩვენს მეგობრებთან ერთად გაძლევთ პირობას, რომ ჩვენ მოემზადებით იმისათვის, რომ ეს ყველა პროექტი, რომელიც ცენტრალური ხელისუფლების მიერ იქნება დაგეგმილი ჩვენ ქალაქში, კარგად შესრულდეს. ჩვენ მოემზადებით, შევისწავლით დამატებით პროფესიებს. შევისწავლით დამატებით პროფესიებს და გაძლევთ პირობას, რომ ადგილობრივ ბიუჯეტთან ერთად ყოველ მხრივ შევერწყვევით ეს მიმდარგებელ პროექტებს და ყველა ძალგვანეს ვიხმართ, რომ ისინი კარგად შესრულდეს. დიდი მოდიში, დიდი მადლობა გიტევებს ხელს. მაღლებული საზეიმო სამუშაო განწყობამდე და დარწმუნებული ვარ, რომ ცენტრალური ხელისუფლებასთან ერთად ჩვენ ადგილობრივ მაცხოვრებლებთან, ჩვენ ჰოთელებთან ერთად ცნობილი წარმატებებს ვიწყებთ და ჩვენი ქალაქის აქტივობის პირველი ნამდვილად.